2019 წლის ივლისში სამრეწველო პროდუქციის მწარმოებელთა ფასების ინდექსი წინათვესთან შედარებით 3.2%-ით, ხოლო წინა წლის შესაბამისთვესთან შედარებით 10.7%-ით გაიზარდა. სტატისტიკის ეროვნული სამსახურის ინფორმაციით, ივლისში წინათვესთან შედარებით ფასების 2%-იანი ზრდა დამამუშავებელი მრეწველობის პროდუქციის ჯგუფზე დაფიქსირდა. ჯგუფში შემავალ პროდუქციაზე ფასები 12%-ით გაიზარდა, ამან მთლიანი ინდექსი ზრდაზე 9.59%-ით მოახდინა გავლენა. ჯგუფში შემავალი პროდუქტებიდან ფასები ზრდა ძირითადად ცელულოზაზე, ქაღალდსა და ქაღალდის ნაწარმზე 35.5%-ით და ლითონებსა და ლითონის მზანაწარმზე 16.1%-ით დაფიქსირდა.